გაცრავთ ერთ ჟიურის წევრები მოსულები არიან. თუ ერთად ხონდა ყოველ ადგილზეა. აქ ყოფნა მონაწილეებს არ შეიძლება, თუ შეიძლება გადავინაცვლოთ, ხო? გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან სერიოზული ხარ. ნიჭიერი არ იქნება. პროექტი ნიჭიერი არ ჩატარდება. სტოლი დადე ბიჭო. არც ერთის ხმა არ გავიგო დარბაზში. წარმეშინია. თქვენ ფიქრობთ, რომ მე რაიმე ნომრის შესრულებას ვაპირებდი? ბეგონა კი. წარმოდგენაც არ აქვს რა გელოდებათ. ვაიმე. აიმე. მე დაგიცა თურამია გიორგი, მე დაგიცა. წარმოდგენაც არ აქვს, როგორ შოუს დაგიდგათ. დღეს 4-ვე ჟიური მოკდება. ხო არ გვესროლო? ფეხებზე მკიდია ყველა და ყველაფერი. და საინტერესოა ვინ არის? მე ისე და ცნობილი და პოპულარული გავხდები. და იცით როგორ? როგორ? როდესაც სათითაოდ მიგასიყდილებ. ტელეიმედი და ყველა საინფორმაციო მე გამაშუქებს. ბახუტაცი დაიწე. ქვენ რა სიცოცხლის ღირსი ხართ? აი მე დააჭირეთ. ქვენ დააჭირეთ სანამ ისროლა. მიდი ძმა, მიდი დაუშვი. ისკა გაიწონა. არ გამოგივიდათ. ვინ არის ეს? ვინ არის? მოგესალმებით. იმედის პირა სპეციალური გამოშვებით ბრუნდება, მე ვარ ირაკლი ჩიხლაძე. ირაკლი შეყოფილხარეთ. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ტელეიმედზე უკვე დაიწყო პროექტი ნიჭიერი და სწორედ აქ ფილარმონიის სცენაზე მიმდინარეობდა ნიჭიერის ჩაწერა. მე უპრეცედენტო შემთხვევა ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში, სადაც შეიარაღებულმა პირმა პროექტი ნიჭიერის ჟიურის მიმართ რამდენიმე გასროლა განახორციელა. ანუ ორს თამაშობს ერთდროულად. როგორც ახლა მემატყობინებენ, ფილარმონიის სცენაზე ისე ბრუნდება შეიარაღებული პირი. აუ, კიდე მოდის მანიაკი. აი, ვაი. მე გავიქეცი. დამთავრდა? იგი ო? გადავშით? დაიწყო. კიდე მოვიდა. რა სერიალი დაიწყო? რა საკეთებ ხუან სანჩეს? ხუან სანჩეს გაჩერდი. ფიქრობდით რომ არ დაბრუნდებოდი? კი, კი. ხო მოგყალი. ფიქრობდით რომ ჩემი სია შეუსრულებელს დავტოვებდი? კი. რა თქმა უნდა. პირველად გაგიმართლათ, მაგრამ ამდე რა დახარ. ხომ გითხარით ისე და ცნობილი და პოპულარული გავხდებით ხო? მე პირდაპირ ეთერში იქნება სათითაოდ როგორ დაგხოცავთ. ის როლე ნადირალა. რა აგრესია, ღმერთო ჩემო. ერთი მიზეზი დამისახელეთ იმის, თუ რატო უნდა იცოცხლოთ. ვისით იწყებ ხუან სანჩეს? შენი.
ხო დაგყრიტე ძმა. ცოტა ხანში დაგტოვებთ მასე დაჭყეტილებს. ეი შენს ცოპა ხართუბი. რო დაგიღი აი პირი 9 ნომერი კალოში. მოგედე თორე შეგიგდე პრია. სუმინდო და სცენაზე მომწარიყავი. რა ხდება? ერთხელ დაურეკა ხოსეს სპეცრაზმი მოდის. ხომ იცი რომ ეს სპეცრაზმი სარმეშინია? ეკი, სიკვდილი არ მინდა. სიკვდილი არ მინდა. აუ! ებიჯო, ამის როლე ან დაგბრიდე. მე დაბრუნდები. ვერ დაბრუნდები, ვერა! ვერა! არასოლუბრიკი, არასოლუბრიკი ნახავები. და განსაკუთრებით ბოლო კადრები მომეწონა ეს. პანორამა როა. ეს ნამდვილი ტელეფონი დააბრეხვე? აბა ეხლა როგორ გინდა? თან ვარსკვლავობა და თან ტელეფონიც არ დაახეთქო. სცენარი ვინ დაგიწერა, სცენა? ყველაფერი არის ჩემი რა, ერთ სიტყვით. და რატო ამ ხელა აგრესია? იდეის ავტორიც, სცენარისტიც, დამდგმელიც, რეჟისორიც და ყველაფერი ვარ მე. ანუ პროფესიით ვინ ბრძანდებით? ჟურნალისტი, მსახიობი. ანუ ისე და ცხოვრებაში საკმაოდ უნიჭოთ იყო ყველაფერი გაკეთებული და კიდე ის რომ თავში მოგივიდა რომ იარაღით გამოვარდე და ამით ეფექტივ მოხდინა. ერთი წუთით უნიჭო არ ყოფილა, ეს თქვენაფასებთ უნიჭოთ. მე უნდა შევაფასო მაგიტობა. ხო და თქვენაფასებთ ნიჭიერებას უნიჭოთ და ეს ჩემი პრობლემა არ არის. იარაღით ხელში დიდად ეფექტი მოახდინოთ. ცოტა მეტი დრამატურგია უნდა ჩადო თამაში. უფრო საშიში უნდა. მე არ ვიცი ფერაზე ფიქრობთ. მე ჩავდე ის, რაც უნდა ჩამედო, მაგრამ მე რა ვიცი ფერაზე ფიქრობთ. სადღაც ხართ ალბათ, ხო? ჩემი პრობლემაა ეს. ან როლში შეხვედით და ვეღარ გამოხვედით? გვასწავლეთ, ჩვენ თქვენ ინტერესებს როლში როგორ შედიხართ. კაკუნ კაკუნ. ვინ არის? როლში შემოსვლა მინდა. შემოდი ბატონო. აი ეს შედის ხოლმე როლში. დავტოვებ როლში. მართლა გესიზღებოდით ჩვენ? ხან ამერიკალოში თუ როგორ დაუძახეთ? არა, ეხლა რა ხდება? ეს არის, ეს იყო, ეს იყო. რომ დააღებინეთ ხან ამერიკალოში. არა, ერთი თან დაკეტილი მქონდა პირი მართლა. ეს მის მე. ეს იყო ნომერი, რომელსაც ჰქონდა თავისი ელემენტი. ეს თქვენ ვერ შემოხედით ჩემში, თორემ მე ძალიან კარგად შემოვედი. ხდები? ამაღამ შემოვიდე ჩემში. უნდა შემოვიდე ამაღამ ჩემში. ამდენი მოწინება დამთავრდა. უნდა შემოვიდე ამაღამ ჩემში. უნდა შემოვიდე ამაღამ ჩემში. ერთ რაღაცას გეტყვირის და შენ? დიახ, გისმენ. შენ ხომ მიგაჩნია რომ ხარ პროფესიონალი მსახიობი, არტისტი და ასე შემდეგ. ხო, გაგლანძავს უკვე, ესე დღეშია ჩა. არა, ეს არა, ეს მაყურებელმა უნდა გასაჯოს. აბა რა გინდა აქ? რისთვის იხარ აქ? შენ თვითონაც არიცი. შენ ისიცი რომ შენ არაფერი არიცი. არ ვიცი თქვენ ამ ნომერში რა დაინახეთ, როგორ დაინახეთ, მაგრამ არ დაინახეთ და ვერ დაინახეთ ის, რაც უნდა დაგენახეთ. რა უნდა დაგვენახა დიდი ბოდიში? რისი დანახვა გვინდოდა და ვერ ვნახეთ. ამ რისი დანახვა? ხო. ო. მე დაგანახე ძმაო, დაგანახე. შენ დაინახე, ვერ დაინახე. ხო და წადი რა. რა უნდა დაინახო, ხო? ხო. შემდეგში უნდა დაინახო. მე აღარ შემელია. მე სიფეხებზე ვიდი, ახლა მართლა როგორ გადაწყვეტილებას მიიღებ? იმიტომ რომ უკვე ვიცი როგორ გადაწყვეტილებასაც მიიღებ. ხო, რა თქმა. აღარ არის საინტერესო რა. რატო? ნუ მოგბეზდა, მოგბეზდა. რა მოგბეზდა? ყოველ დღე უკვე. ხო წარმოადგინეთ თქვენი თავი. მადლობა, კარგად ბრძანდებით. ჟიურის ეთანხმებით. რატო? კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის, კარგად იყავით. მაგრამ შენ რუსკა ეგა რად გადამეკიდე? ერთი წუთით, ერთი წუთით. რატო გადამეკიდე? შენ ბევრ რაღაცაზე უნდა დაფიქრდე რა, სხვა შორის. ბახუთ გამოერიდე, ბახუთ დაგარტყამს ახლა. ხდები რასაც ხელუბნები. შენ არ ინერვიულობ? არა, მე არ ინერვიულობ, მაგარი ფეხებზე მყიდია, მაგრამ უბრალოდ
რა არის რა გაუგებარ მე ის საინტერესო ჩემს ამუსლებს და ჩემს აი მე ძალიან ვინერვი რა ზოგადად დავფიქრე როგორ მაინტერესებს ცხოვრებაზე სწორე უთხარი იმას რა ქვია რუსკა რუსკა არა ჩიჩუაროა რა მაკა ჩიჩუა ჩვენ პირველი ნედეთის არა მაგარი ფეხებზე მკიდია აუ რანაირად არ რანაირად გვაწმებოდა პროსტა რაღაცა მაკა ჩიჩუაზე სერიოზულ კომენტარებს გავაკეთებ იმედის ტელევიზიის ეთერში მოდი მოდი გა უშკრო